ათასობით მიგრანტი პოლონეთ-ბელარუსის საზღვარზე რჩება, თუმცა არ წყდება ურთიერთბრალდებები. ევროკავშირი ბელარუსის ხელისუფლებას ადანაშაულებს, რომ ხელს უწყობს მიგრანტებს მივიდნენ პოლონეთის საზღვრამდე. ბელარუსი კი უარყოფს ბრალდებებს და ამბობს, რომ მიგრანტებს მხოლოდ ევროპაში ჩასვლა სურთ. ნებისმიერ შემთხვევაში 4000-მდე ადამიანი გაუსაზღვრეს მდგომარეობაშია. ყინვასა და სიცივეში მყოფ მიგრანტებს საკვების კი არ აქვთ. ეს კი საერთაშორისო საზოგადოების შეშფოთებას იწვევს. გერმანიის კანცლერმა ანგელა მერკელმა ვლადიმერ პუტინს მიმართა: არსებული კრიზისის დასაძლევად გამოიყენოს თავისი კავშირები ბელარუსის ხელისუფლებასთან. ეს ვესაუბრე რუსეთის პრეზიდენტს ვლადიმერ პუტინს და ვთხოვე მას დაეწყო მოლაპარაკებები პრეზიდენტ ლუკაშენკოსთან, რადგან ის ადამიანები, რომლებიც ბელარუს-პოლონეთის საზღვარზე იტანჯებიან, მხოლოდ პოლიტიკის მსხვერპლნი არიან. რუსეთმა ბელარუსის საჰაერო სივრცეში პატრულირების მიზნით ორი სამხედრო თვითმფრინავი გაგზავნა, რაც კიდევ უფრო ართულებს ვითარებას. რუსეთის ხელისუფლება პოლონეთს ადანაშაულებს, რომ იგი სასაზღვრო უსაფრთხოების გაძლიერებით კრიზისის შექმნას უწყობს ხელს. ევროკომისიის პრეზიდენტი ურსულა ფონ დერ ლაიენი კი ბელარუსის ხელისუფლებას ევროკავშირის საზღვრებზე შექმნილი საფრთხის გამო აკრიტიკებს. ჩვენ შესაძლოა დავუწესოთ სანქციები იმ ავიაკომპანიებს, რომლებიც ხელს უწყობენ ადამიანებით ვაჭრობას მინსკსა და ევროკავშირ ბელარუსის საზღვარზე. ნიშნავენია, რომ გაერთიანებული ერების ორგანიზაციის სააგენტოებს ჰქონდათ წვდომა ბელარუსში იმ უდანაშაულო მიგრანტებთან, რომლებიც ურთულეს მდგომარეობაში აღმოჩნდნენ. გაერომ და ევროპის უსაფრთხოებისა და თანამშრომლობის ორგანიზაციის წევრებმა შეშფოთება გამოხატეს მზარდი ჰუმანიტარული კრიზისის გამო. გაეროს უშიშროების საბჭოს საგანგებო სხდომა ხუთშაბათს გაიმართა.